ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ახალგაზრდულ ორგანიზაციას ახალი თავმჯდომარე ჰყავს. გაერთიანებას ლევან ჯაფარიძე უხელმძღვანელებს. ჯაფარიძემ ტექნიკური უნივერსიტეტი დაამთავრა, ის სახელმწიფო მართვის სპეციალისტია. პრიორიტეტად ორგანიზაციის თავმჯდომარე სტუდენტების პრობლემების მოგვარებას ასახელებს. მისივე განმარტებით ახალგაზრდულ მოძრაობაში გაწევრიანების უფლება ნებისმიერ ახალგაზრდას მიეცემა. ჯაფარიძის წინამორბედმა თანამდებობა საკუთარი სურვილით დატოვა. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის ახალი ხელმძღვანელი ლევან ჯაფარიძე, რომელიც ყველა იმ ამოცანის შესასრულებლად საუკეთესო კანდიდატურად მიგვაჩნია, რომელიც მე უკვე ჩამოგითვალეთ. ეს არის ახალგაზრდობის პრობლემების გამოკვეთა და იდენტიფიცირება, ეს არის ამ პრობლემებთან დაკავშირებით სრულიად კონკრეტული გადაწყვეტილებების მომზადება, მიღება და ასევე რაც შეიძლება მეტი ქართველი და არაქართველი ახალგაზრდის მოზიდვა საქართველოს ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის რიგებში. ძირითადი პრიორიტეტი იქნება სტუდენტ ახალგაზრდობის პრობლემების შესწავლა. შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელ დღეს მათი უფლებები ასე თუ ისე შელახულია და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ორგანიზაციის პრიორიტეტი იქნება ახალგაზრდების უფლებების დაცვა.